ბაჩო ახალაიას წარდგენის დროს პრეზიდენტს შეერთებული შტატების მაღალჩინოსანთა პრეტენზიები არ გახსენებია პირიქით. დღეს მან ახალაიას მიერ სასჯელაღსრულების სამსახურში განხორციელებულ ცვლილებებზე ისაუბრა. ხუთი ახალი მინისტრიდან სამი სააკაშვილმა პარლამენტის ნდობის გამოცხადებიდან რამდენიმე საათში თანამშრომლებს თავად წარუდგინა. ბაჩო ახალაიას გარდა დღეს ის დიმიტრი შაშკინის ღირსებებზეც საუბრობდა. ხატია დეკანოიძის წარდგენის დროს კი სააკაშვილმა ეროვნული გამოცდების ცენტრს კანტორა უწოდა. ბანომერაბიშვილის შემცვლელის წარდგენის დროს პრეზიდენტმა შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებთან ბაჩო ახალაიას წარსული და სასჯელაღსრულების მინისტრობის პერიოდი გამოყო. თავდაცვის ყოფილ მინისტრს მისი თქმით ბევრი მტერი კრიმინალთან ბრძოლის გამოყავს. მთელ საბჭოთა კავშირის ყოფილ ტერიტორიაზე და აღმოსავლეთ ევროპაში და ასევე დასავლეთ ევროპაში სალაპარაკო ან არის, როგორ ხვეტავდნენ ჩვენი ქურდები და ხვეტავენ ციხის საკრებს. ამიტომ რა თქმა უნდა მას ბევრი მტერი ყავს. ანუ ისე ითხოვდა რომ ბაჩო ყოფილიყო მისი შემცვლელი. მიხეილ სააკაშვილმა ახალი თავდაცვის მინისტრის წარდგენის დროს ყურადღება სამხედრო სავალდებულო სამსახურზე გაამახვილა. განათლების სამინისტროდან თავდაცვაში გადასულ დიმიტრი შაშკეს პრეზიდენტმა იდეების გენერატორი უწოდა. მე ვფიქრობ, რომ დიმას ექნება ძალიან საინტერესო იდეები რეფორმების კუთხით, ეს მართლაც იდეების გენერატორია, როგორც ხელმძღვანელი. ერთ დროს წარმატებული ეროვნული გამოცდების ცენტრს მიხეილ სააკაშვილმა კანტორა უწოდა, სადაც ერთითვე მუშაობენ და 11-თვე დასვენებაში სოლიდურ ხელფას იღებენ. ეს განცხადება პრეზიდენტმა პოლიციის აკადემიის ყოფილი დეკანის ხატია დეკანოიძის წარდგენის დროს გააკეთა. ჩვენთვის მიღწევა იყო ერთიანი ეროვნული გამოცდები თავის დროზე. თავი მიღწევა იყო ბევრი რაღაც რაც ამ სამინისტროში გააკეთა, მაგრამ რეფორმას უნდა გაგრძელება და ამ რეფორმის ცენტრალური ფიგურა უნდა იყოს მასწავლებელი. პრეზიდენტის განცხადებას გამოცდების ეროვნული ცენტრის ყოფილი ხელმძღვანელი მაია მიმინოშვილი Facebook-ის გვერდზე გამოეხმაურა. შევეჩვიე, რომ ჩემს მიმართ 1000 დაუსაბუთებელი ბრალდების წამოყენება პოლიტიკურად მომგებიანია, მაგრამ მორალური უფლება არ მაქვს მშვიდად მივიღო ჩემი კოლეგების მისამართი წამოყენებული არარეალური ბრალდებები. მაია მიმინოშვილმა ყოველს მოუწოდა თავი შეიკავონ იმ ადამიანების დაუმსახურებელი შეურაცხყოფისგან, რომლებსაც მუშაობის გამო ღირსების ორდენიც აქვს მიღებული.